მოგესალმებით გვეყრიგდებო მე უერთდები იმ მოლოცვას ჩვენი სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების თვითონ ბატონ გონელავრის მიმართ მართლაც რო გუშინდელი დღე ძალიან მძიმე იყო მთელი საქართველო ალბათ მთელი საქართველო მიყრობილი იყო რითი და როგორ დამთავრდება თქვენ წარმოგიდგენიათ იმ 12 ადამიანის ვინც იყო იმ ფარჩი და ძევლად ყავდა და იმათი ოჯახის წევრები და ნათესავები რა მდგომარეობაში იყვნენ როგორ იყვნენ დღეს მე მქონდა საუბარი ჩვენს მეგობართან ჩვენს კოლეგასთან ალი კოტაბადაძესთან და ასეთი წინადადება ქონდა რომელსაც მე უერთდები რომ რაღაცნაირად უნდა გამკაცრდეს ზომები რომ პოტენციალურმა აი ასეთმა პიროვნება არც იფიქროს რომ ასეთი რამე გააკეთოს ამას მე უერთდები და ალბათ თქვენს ყველა მხარს დაუჭერთ ამ წინადადებას. დიდი მადლობა.